ფილიპ ლეინის დინერზე ვარ დაპატიჟებული და ეხლა გაჩვენებთ უცებ ჩემ ლუკს. ვიწნევ ამ ულამაზეს კაბას, რომელიც გამოირჩევა ფერით და ძალიან ლამაზი ჩანთა შევუხამე. გუშინ ვიყიდე და ძალიან მოუხდება და გაჩვენებთ ჩაცმულიც. აი, დრეს-კოდია ასეთი, რომ უნდა გვეცვას მთლიანად ფილიპ ლეინის ლუქი. სამკაულს არ ვიკეთებ, იმიტომ რომ ისედაც გადატვირთულია კაბა. ძალიან მეჩქარება, კი, მთელი დღეა დაურბი ვარ. შესაბამისად, სიჩქარისგან ყავა ვერ დავლე, უცებ დავლევ ყავას. მარიკო, რას ფიქრობ, ცისფერი გადავინაცვლოთ იქით? გაკეთებული. რას ფიქრობ, ცოტათი თვალები შევცვალოთ, ხო? აუცილებლად. და ცოტა სახე ჩავამკვეთოთ, იმიტომ რომ მიდიხარ საღამოზე. თუ კარგად არ შემოbrunდი, ვერ გადავანაწილებ სწორად. აი ეგ, მადლობა. სასწაულია. ღმერთო, რა ლამაზი ხარ. და ძალიან ლამაზად. იცის. მართლა? მართლა. Oh my God, amazing. Mwah. Mwah. Amazing. So, welcome. Already people there. ამაზე ნაკლები საბედფარეშო არ უნდა გქონდეს. ანუ ძალიან ლამაზია. იულია, you best. Yeah. Yes. ლეინის საღამოზე თამო კოსმეტიკში და თამოს წინი რომ არის. ანუ ამაზე ბედნიერება რა უნდა იყოს, რომ ადამიანები სხვა ქვეყანაში, სხვა ქვეყანაში საქართველოში კი ვიცნობთ თქვენ მე, მაგრამ სხვა ქვეყანაში თამოს არ იცნობენ და მოსწონთ თქვენ ეს რა არის?